ჩვენი სტუმარი, რამდენიმე წამში იქნება ლეიბორისტების ლიდერი შალვა ნათელაშვილი, ასევე გადაცემის მსვლელობისას ჩვენი სტუმარი იქნება უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე და მე მივესალმები შალვა ნათელაშვილს, რომელიც უკვე ხაზია. მადლობა დიდი ბატონო შალვა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მოკლედ მოუხედი სანამ კითხვას დასვავდეთ. დიახ. სანამ კითხვას დასვავდეთ, მინდა გამოეხმაო, რომ ქართული პარლამენტარიზმის 100 წლის იუბილეზე რუსთაველის ცერში ბიძინა ივანიშვილის მიბრძანებას მართლაც აი ესე მოხდა, იცით, ძაღლები დაიხოცნენ და სოფელში კატებს აყეფებდნენო. 100 წლის უკან ქართულმა ხალხმა აირჩია სოფლიო სტანდარტების უმაღლეს დონეზე საკუთარი პარლამენტი, დამფუძნებელი კრება. ეს იყო უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანო, სადაც ქალი დეპუტატები იყვნენ, უფრო მეტიც აჭარიდან მუსლიმი ქალბატონი დეპუტატიც კი იყო. აი დღემდე საუდის არაბეთში ქალებს არ აქვთ არც ხმის უფლება, არც არჩევის უფლება. და 1920 წელს 2 წლის შემდგომ ამერიკაში დართეს ნება, რომ ქალებს მიეღოთ არჩევნებში მონაწილეობა. 20 წლის შემდეგ საფრანგეთში, პორტუგალიაში და იტალიაში დართეს ამის ნება. რა დონეზე გავასწარით ჩვენ მაშინ თელს დანარჩენ დემოკრატიულ მსოფლიოს და რა დონის მოღვაწეები იყვნენ პარლამენტში? აბა გაიხსენეთ გერონტი ქიქოძე, შალვა ნუცუბიძე, ექვთიმე თაყაიშვილი, კედია, დონეები და დღეს პარლამენტი დარჩა ვის? დინარაძეს, აგერ თალაკვაძე ეხლა გამოა დაგვატკობს თავის სიტყვილებით, ბესელიებს, ყაჭანტირაძეებს, ფოფხაძეებს, ჩუგოშვილებს, ოქრიაშვილებს, არველაძეებს. აი რო იტყვენ ერის ყველაზე დაბალ დონეზე მდგომ ინტელექტუალურად, ზნეობრივად, დასუწუნებთ ინტელექტუალურად ან ზნეობრივად ამ ადამიანებს. ისი არ იყავით მიპატიჟებული, ბატონო შალვა, თქვენ პარლამენტის ყოფილი წევრი იყავით, ადაუპატიჟებთ? ხო, ალბათ, არა მარტო ყოფილი წევრი ვიყავი, არამედ კონსტიტუციის ავტორი ვარ და სარედაქციო კომისიის თავმჯდომარე, მაგრამ მაშინ ახლა ეთყობა ეს ივანიშვილმა და მისმა მეგობრებმა არიცოდნენ, დაკავებული იყვნენ ქვეყნის ბიუჯეტის ძარცვით, საწყისი მილიონების დაგროვებით, რომლებიც დღეს უკვე მილიარდების დაგროვებაში გადაიზარდა. და სხვათაშორის თქვენ ამ ქალბატონ იუსტიციის მინისტრი დაიწყეთ მსჯელობა და მისი განცხადებებით და ალბათ ყურში მოხვდა ყველას ეს კოსა, როგორც ჩანს მას ქართული კულული რუსული კოსისგან ვერ გაურჩევია. ეს კიდე პრობლემა არ არის? მე გამახსენდა რომის პაპი შუა საუკუნეებში ბალთაზარ კოსა, რომელიც შევიდა ისტორიაში ანტიპაპად, რადგან მან პაპის სავარძელი ჩაიგდო ხელში თაღლითობით და აღმოჩნდა ის მეკობრე და მკვლელი საბოლოო ჯამში, რომ შეისწავლეს ისტორიკოსებმა. აი ესეთ ანტიმინისტრებად შევლენ წულუკიანები, გახარიები, აი ეს ქუმსიშვილები, კვირიკაშვილები, ღარიბაშვილები, ანტიდეპუტატებად შევლენ ეს მთელი ბანდა, რომელიც მოჯდა პარლამენტში და ხალხის სისხლის წოვით ვერ გაძღა. აგერ დღეს გაუშვი აფთიაქში თანამშრომელი ვთხოვე ნოშბის მოტანა, მოგეხსენებათ ნოშბას? რატო რამ შეგაწუხათ ბატონო შალვა? რამ შეგაწუხათ? საიდუმლო არაა, უხერხული თუ არაა ჯანმრთელობაზე რო გეკითხებით? არა, ნოშბა ეს ის არის, რომ იტყვენ ყოველდღიური საშუალება. ნუ ადამიანი ვარ, მე რაღაცამ პრობლემა მქონდა. სპაზმებმა დაგახწოთ ეთყობა, პოლიტიკური ბოღმა იყო და ამას ხსნის კარგად. არა, ბოღმას ნოშბა არ შველი, სპორტული ტრავმა მივიღე, მე სპორტით ვარ დაკავებული და პატარა იმისთვის დამჭირდა. და 3 ლარიან ნოშბაში 15 ლარი გამოგვართვეს, 15 ლარი. ხუთ მაგად გაძვირდა ის სამალი, რომელიც ყოველდღიური მოთხოვნილებისაა. ასე გაძვირდა ცხოვრება, ფასები კვების პროდუქტებზე, პურზე, ტრანსპორტზე, საწოვი მთელ მსოფლიოში მცირდება და ეხლა შეამცირეს 3 თეთრით მოსატყუებლად, რომ ერთ თვეში კიდევ 30 თეთრი დაგვიწიონ ზევით. და დღეს ეს მდგომარეობაა ქვეყანაში, იმ ქვეყანაში, რომელსაც ამხელა რესურსები აქვს, ამხელა საშუალებები გააჩნია, ასეთი ნიჭიერი და ლამაზი ხალხი ყავს, რომელ ხალხსაც უკვე აქ აღარ დაედგომელება ამათი პოლიტიკის წყალობით. ეხლა მეტი რა გითხრათ, კასპის ცემენტის ქარხანაში ჩამოუყვანიათ 200 ჩინელ და დაუსაქმებიათ, მაშინ როცა მთელი კასპი, ცხეთა, გორი, დუშეთი, მთელი საქართველო უმუშევარია. ხარაგაულში მატარებლების რკინიგზის მშენებლობაზე ჩამოიყვანეს 100
მასშტაბობით ჩინელი, როცა მთელი იმერეთი უმუშევარია და თანაც როგორ აღშენებენ, მოგეხსენება, დაანგრიეს მთები, დააგუბეს მდინარეები და შექმნეს ეკოლოგიური კატასტროფის საფრთხე. აი ეს სიუპრიზი გაგვიმზადა ჩვენ ბიძინა ივანიშვილმა და დღეს ურცხვად ესრება კონსტიტუციონალიზმის 100 წლის იუბილეს, ქართული კონსტიტუციის, ქართული სახელმწიფოს სამართლიანობისა და ზნეობის მესაფლავე. აი, როდესაც არის მთავარი დირიჟორი ქართული პოლიტიკის და როგორც ხედავთ სიტუაცია ისე იცვლება, რომ შეიძლება სხვა ოპოზიციური პარტიების ადგილიც აღარ დარჩეს ქართული პოლიტიკის დაფაზე და მომავალ არჩევნებში ახალი ოპოზიციური პარტიები ჩაგენაცლონ თქვენ. ანუ მიმიხვდით, რასაც გულისხმობ, სწორედ ამ თემებზე მინდა თქვენი კომენტარი მოვისმინო, მაგრამ აი ეხა რომ არ იფიქროთ, რომ მე შეგაწყვეტინეთ ივანიშვილზე საუბარი. ის არის მთავარი დირიჟორი ქართული პოლიტიკის. ბუნებრივია, რომ ის იქ იქნება. სადაც ქართული პოლიტიკის მთავარი კრიმინალი, დირიჟორი არა. დირიჟორებს ნუ აყენებს შეურაცხყოფას, ინგა. ხო და რატომ გაგიკვირდათ, რომ მთავარი დირიჟორი ესწრება მნიშვნელოვან პოლიტიკურ ღონისძიებას, თქო ამას გეუბნებით? ჟურნალისტები ველოდებით გააკეთებს თუ არა ის რაიმე კომენტარს. ამ ქვეყანაში დამცხოვრებაში არაფერს აღარ გვიკვირს და არაფერი არ გვიკვირს, მაგრამ უბრალოდ ისტორიული უსამართლობა. რუსთაველის თეატრში უნდა სასამართლო პროცესი იმართებოდეს ივანიშვილის და მისი დანაშაულებრივი ბატონო შავა, ეფიცარი თუ შეიძლება გადაწყვეტინებთ? აი ეხა გამოდის ივანიშვილი, მოდით ერთად ნახოთ. აქაც არ გასულებს. აქაც არ გასულებს. აბა გადაეცით შემგან იქნებ პირდაპირ ტელადებატებში დამიჯდეს. ეს სამართლო არსება. კარგით, ერთი წამით გადაწყვეტინებთ თუ შეიძლება და დაგიბრუნდებით, ნახოთ ის რაიმე განცხადებას გააკეთებს თუ არა და დაგიბრუნდებით. აი დასრულდა, რამდენადაც ხედავთ ხო ძიება და ეხა ჟურნალისტები ელოდებია, როგორც გითხარით, თელრიგ პოლიტიკურ თემებზე გაკეთდება თუ არა მისგან კომენტარი, როგორც ჩანს ჯერჯერობით ის ჟურნალისტები. აა მან არ გააკეთა ეხლა კომენტარი, ავიდა პირდაპირ ზემო და შესაძლებელია ჩამოსვლისას მოვისმინოთ ეს კომენტარი. დიდი ბოდიში ბატონო შალვა, ასე ჩავიწეროთ კონსპექტში, რომ მისი ოქროს აზრები არ დაედარგოს ისტორიას. ხო და დაველოდოთ თქო ერთად, როგორი იქნება მისი კომენტარი. ბოდიში გაგაცყვეტინეთ, საუბრობდით თემაზე. აქაც არ გვასვენებს კი. არა, უბრალოდ კომენტარს რო გააკეთებ, ჩაიწერონ მეთქი კონსპექტში, რომ არ დაკარგოს ისტორია, მისი ბრძნული აზრები. სხვათაშორის ბიძინა ივანიშვილი არ კითხულობს სხვის ნაწარმოებებს, მარტო თავის ნაწერებს კითხულობს და თავის აზრებს ეცნობა. ეს დაახლოებით ჩუქჩას ანეკდოტი დადიოდა მოსკოვში ერთი პერიოდი. ჩუქჩას ეკითხებიან, თუ წაიკითხეო ტოლსტოი, ჩეხოვი, დოსტოევსკი, ჰიუგო, ის პასუხობს: არაო, მე მკითხველი არა ვარო, მე მწერალი ვარო. ამიტომ ისიც მარტო თავის აზრებს ეცნობა და თავის ნაწარმოებებს კითხულობს, თუმცა ცოლს აკითხებს და მერე ცოლი უყვება შინაარს, როგორც კინორეჟისორმა გიორგი შენგელაიამ ჩაუშვა ერთი პერიოდი, მაგრამ მერე შენგელაი ისევ შეურიგდა, იმიტომ რომ ფული გაუგზავნა. აი ასე იყიდა მან ქართული სპორტი, ქართული კულტურა, ქართული ხელოვნება, ექსპერტები, ანალიტიკოსები, პოლიტიკური პარტიები, პოლიტიკოსები, წერლები, პოეტები იყიდა, ვის იყიდვას კი შეიძლებოდა? ყველანაირი ფასად და დღეს უკვე დავითის, თამარის, ერეკლეს, თაყვაიშვილის, გერონტი ქიქოძის, შავანუცუბიძის ქვეყანას მართავს ეს კრიმინალი, უსახო და უზნეო არსება, რომელსაც კორექტულად თქვენ იცით, რომ მე მწვავე კრიტიკაზე არ გაწყვეტინებს, მაგრამ კორექტულობისკენ ნამდვილად მოგიწოდებ. მოდით ბატონო შალვა, გამეცით ამ შეკითხვაზე პასუხი. კორექტულობის პარალელურად მე კორექტულობას არ ვარღვევ და ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური დიალოგი. არაერთხელ გამოვიწვიე მე ის პოლიტიკურ დებატებში, 6 წელია უკვე, კურდღელივით არის შემალული იმ თავის შეკვეთილის ბუჩქებში, კაქტუსის ქვეშ და არ გამოდის. კიდევ ერთხელ ვიწვევ მას პოლიტიკურ დებატებში და გადასცენ თქვენმა ჟურნალისტებმა, ინგა, აი ახლა ინტერვიუს რო ჩამოართმევენ, ჩემი გამოწვევა კიდევ ერთხელ. მართალია ეს არის შიშარა და მთხლე და არ გამოვა, მაგრამ ძალიან ვისი იმედი ჰქონდათ ამ არარაობის იმედი, რომელსაც ჩააბარეს თავისი ქვეყნისა და შვილების ბედი და რომელმაც აი ასე წარეთ მოგვატყუა და გადაგვაბდო. მე ახლა გულისტკივილით ვიხსენებ იმ ბავშვს, რომელიც წავიდა კინის ჯართის საძებნად აგერაკ ქვევით აფრიკის დასახლებაში ორი თვის წინ,
ჩავიდა ორმოში, ჩამოვიზღვლა მიწა და 11 წლის ბავში ადგილზე გარდაიცვალა, ველოსიპედი ჰქონდა იქვე დატოვებული და იმით იპოვეს. მე დიდი გულისტკივილით ვიხსენები იმ ბავშვს, რომელსაც ბანკეტი ელოდებოდა საშუალო სკოლის დამთავრებასთან დაკავშირებით, წავიდა ფოთში მიტოვებულ შენობაში, ეს ბავშვი იყო ტოლვილი სოხუმიდან, მიტოვებულ შენობაში ჯართი შესაგროვებლად ჩამოიქცა შენობა და 17 წლის ანგელოზი დავკარგეთ. აი ამ დროს ბიძინა ივანიშვილი ჩვენგან მოპარულ მილიარდებიდან ნაწილს უტას უფორმებს, ნაწილს ბერას უფორმებს, ნაწილს ქუმსიშვილს უფორმებს, ნაწილს კვირიკაშვილს უფორმებს, ნაწილს ღარიბაშვილს უფორმებს, ნაწილს მამაცაშვილს უფორმებს. ეს ბანდა ჩვენ თუ არ დავაპატიმრეთ და გავანეიტრალეთ, საქართველოს გადარჩენა არ უწერია, მეგობრებო, მე მივმართავ პირველ რიგში პოლიტიკურ პარტიებს. ეხლა რეგისტრაციებისა და კეკლუცობის დრო არ არის. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, შევიკრიბოთ და დავიწყოთ ქუჩის აქციები. ბატონ შავა, მოდით ეს კითხვას დაგისაც სწორედ აი ამ პოლიტიკურ ქუჩის აქციების გარეშე ჩვენ ვერ მოვიცილებთ ამ კრიმინალურ დაჯგუფებას. ქუჩის აქციების დაწყებამდე მოდით ერთად გადავხედოთ ახლა რა სიტუაციაა ბოლო პერიოდის ქართულ პოლიტიკაში. სადმე თუ ხედავთ თქვენს ადგილს, ჩნდება ასეთი განცდა, რომ არჩევნებისთვის, განსაკუთრებით 2020-ისთვის ბევრი იმ ოპოზიციური პარტიის ადგილი შეიძლება აღარ იყოს, ვინც აქამდე მონაწილეობდა ხოლმე არჩევნებში და პოლიტიკურ პროცესებში. თქვენს ადგილს ხედავთ? აი ეკა ბესელია გამოეყო თავისი თანამოაზრეებით ჩვენი ინფორმაციი დათო მაგრაძესთან ერთად, ისინი მალე გააკეთებენ განაცხადს, რომ ახალი მოძრაობა იქნება. თაკო ჩარკვიანი აქეთ ახალ პარტიას ჩაუდგა სათავეში, ანუ სიახლეები წამოვიდა პოლიტიკა ში პოლიტიკური ბრძოლის და თქვენსაც ჩანხართ ამ დროს. ინგა, ჩვენ ხალხის გულებში ვართ, ვიქნებით და ყოველთვის ვიყავით. ჩვენ 20 წელია პარლამენტში არ გვიშვებენ, აი აქ ვარ დაპატიმრებული ჩუღურეთის ოფისში. მაგრამ ვართ პოლიტიკური ფაქტორი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე და ისიცის თემა ქვეყანა. აი რა ფაქტორი ხართ ქვეყნის? ამიტომ ჩვენ ახლა ამ ახლა შექმნილი პარტიებით, ჯგუფებით რაიმე საფრთხე არ გვემუქრება ღმერთმა ქნას, რომ მათ გაამართლონ ქვეყნის იმედები და პოზიტივი შეიტანონ პოლიტიკურ პროცესებში, თუმცა მეეჭვება ივანიშვილის ინექციებზე მიჩეული პოლიტიკური ძალებისაგან სავლე და პავლეს მიღება და ასე შემდეგ. ძალიან მეეჭვება და იმედია, რომ ჩემი პროგნოზი არ გამართლდება, თუმცა მე ისევ განცვიფრებას გამოხატავ ქართული ელიტის მიმართ. ეს დავით მაღრაძე რამდენ თავრობასთან იყო ახსოვს თვითონ, რომ მოაკითხეთ ერთი მხედრიონის ლიდერის თანაშემწე იყო და ლექსებს უწერდა ჩემო გენერალო. მერე შევარდნაძეს არ წინდებოდა, მერე სააკაშვილის რევოლუციურ კომიტეტში იყო, მერე ბადრი პატარგასიშვილთან იყო, ეხლა ივანიშვილთან იყო, ეხლა კიდე რაღაცას აკეთებს. არ ცხვენიათ? რამდენი ხანი უნდა ყიდოთ ხალხი ამ ვაი პოეტებმა, ვაი პუბლიცისტებმა, ვაი შემოქმედებმა, ვაი ფოტოებმა? დათო მაგრაძეს შესანიშნავი შემოქმედია უკაცრავად. შალვა, ბატონო შალვა, ერთი რამ მინდა გითხოთ. ეკა ბესელიას ერთი წუთი ხალხთან არიან და არ მიზურებიან პოლიტიკაში. ერთი წუთი, თუმცა ძალიან ბევრ ადამიანს აქვს უფლება თავად არ იყოს პარტიის, თავის არ იყოს პარტიის წევრი, მაგრამ პოლიტიკურ პროცესებში აქტიურად იღებდეს მონაწილეობას. რა მინდა რომ კი? აი როცა ამას აკეთებ, ამას როცა აკეთებ ინგა ფულის ინტერესით, როცა ხან ხედრიონი გაფინანსებს, ხან შევერნაძე გაფინანსებს, ხან სააკაშვილი გაძლევს ფულს, ხან პატარგასიშვილი, ხან ივანიშვილი, ხან ასლანაბაშიძე, აი აქ არის ეშმაკი, აი ეს არის უზნეობა და ეს არის ქვეყნის გაყიდვა და მთელი ეს ქართული ელიტა სწორედ იმის მიხედვით დარბის და მირბის და მორბის, ვინ აძლევს ფულს. ესა უბედურება, თორე მონაწილეობა შეიძლება სწორიც არის და აუცილებელიც, რომ აზრე გამოთქვას. ფულის მიხედვით ქვეყნის გაყიდვის გზით აი ამ პარტიიდან პარტიის სირბილა უბედურება. კარგით, მოდით ერთი ასეთი კითხვა მინდა დაგისვა. თქვენი მოსაზრება როგორია მაგალითად ოცნების რღვევასთან დაკავშირებით? გეკითხებით რას? გუნდი, ჯგუფი, რომელიც გამოეყო მართველ პარტიას, თქვენ ხედავთ მათში კონკურენტს? მაგალითად ეკა ბესელიას ჯგუფზე მაქვს საუბარი, თქვენ ხედავთ მათში რესურსს, რომ არჩევნებისას მათ სერიოზული კონკურენცია გაუწიონ სხვა ოპოზიციას პარტიებს და თვითონ პარტიის, სახელისუფლებო პარტიის რღვევის პროცესზე მაინტერესებს თქვენი შეფასება?
Inga, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ სტრატეგიულ საკითხზე. Საქართველოში არჩევნები როგორც ასეთი გაუქმებულია. Საქართველოში იწერება არჩევნების შედეგები იმის მიხედვით, რა აწყობს აი ამ ბანდიტს, რომელიც თავზე დაგვაჭდა. Მისი კარნახით, მისი სტრუქტურებით, მისი მილიონებით, მისი ქთამებით, მისი გაყალბებით. Არჩევნები საქართველოში არ ტარდება. Თუ საქართველოში არჩევნები ჩატარდა, ოდესმე ოდნავ სამართლიანი ლეიბორისტული პარტია იქ იქნება წარმოდგენილი მინიმუმ საკონტროლო პაკეტით და ჩვენს გარეშე ვერცერთ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებენ და დამთავრდება ქვეყნის ძარცვა, გლეჯა, ყლეფა და დაიწყება იმ სიმდიდრის გამფენა ადამიანებზე თანაბრად, რომელსაც 30 წელი არაძლევენ და ართმევენ. Амитом, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ საკითხზე. Უნდა მივიდეთ არჩევნებამდე. ჩვენ უნდა მივიდეთ 1921 წლამდე, 1918 წლამდე, როცა ჩვენმა წინაპრებმა ჩაატარეს ეს ღირსეული არჩევნები და 4 პარტიანი პარლამენტი იყო მე-20 საუკუნის დასაწყისში საყოველთაო სიბნელისა და დიქტატურების ფონზე, რაც გაშემო გვეტყა ჩვენ. 4 პარტიანი პარლამენტი. აბა დღეს რამდენ პარტიანი პარლამენტებია? ან ეს პარტიები რამდენად არიან გაშლილი? ბატონო შავა, აი ხა შუალედურ არჩევნებზე რა გეგმები გაქვთ? შეგიძლიათ მითხრათ, შუალედური არჩევნები იქნება ერთგვარი ტესტი ბოდიში და რისი თავი აქვთ ოპოზიციურ პარტიებს? შუალედურ არჩევნებზე ჩვენ არ მიგვიღია რაიმე გადაწყვეტილება. ჩვენ აქცენტი გვაქვს აღებული გლობალურ არჩევნებზე და ეს გლობალური არჩევნები უნდა იყოს წელს, თუ პოლიტიკურ პარტიებს ეყოფათ გამბედაობა, პრინციპულობა, ეროვნულობა, გაერთიანდებიან იმ საკითხში, რომ ივანიშვილის რეჟიმი წესზე დავამთავროთ, დამერწმუნეთ, რომ ახალ წელიწადს ჩვენ შევხვდებით აი ამ ბანდის გარეშე და შევხვდებით დემოკრატიულ თავისუფალ საქართველოში, სადაც ადამიანები კი არ გაიქცევენ აქედან, არამედ დაბრუნდებიან უკან, სადაც ადამიანების იქნება ის ქონება და სიმდიდრე, რაც წინაპრებმა დაგვიტოვეს, რაც იმ პირველმა პარლამენტმა მემკვიდრეობით შემოგვინახა, ის ტრადიციები, ის რესურსები, სადაც საყდრისი, პორტები, რკინიგზები, ეკონომიკა, სამუშაო ადგილები იქნება არა ივანიშვილის და ოცნების ლიდერთა ნათესავების, არამედ იქნება ჩვენი ოჯახის წევრების, ჩვენი შვილების, ჩვენი მომავლის. თუ ახლა ამას ვერ შეძლებს ოპოზიციური სპექტრი, რომ გაერთიანდეს აქციებისათვის ივანიშვილის ჩამოსაგდებად, ამ სიტყვას პირდაპირხმარობ, ხო? მაშინ რა მნიშვნელობა აქვს ადგილობრივ არჩევნებს? ახლა იქ ვინ გამოიმარჯვებს, რეიტინგული გამოკვლევა იქნება ფაქტიურად, ვინ მეთხმას აიღებს და მე ამით იტრაბახემე, რომ აი ამდენი პროცენტი ჩვენ ავიღეთ, ამდენი პროცენტი ჩვენ, მე რა აგერ ნაცმოძრაობამ რამდენი ხმა იყო, მილიონამდე ხმა იყო. მაგრამ ვიღას ახსოვს ახლა გიორგი გრიგოლ ვაშაძის მიღებული ხმები და ის დიდი რაოდენობა მართლაც. არავის აღარ ახსოვს, ხო, პირიქით, აი ამ შეცდომებით, რასაც უშვებენ სტრატეგიული შეცდომებით, მილიონმა კაცმა ხმა მისცა და არ გამოიყვანეს ხალხი გარეთ. სახში გაუშვეს და ხელმოწერებს აგროვებენ იმაზე, რა ქვია, ნაციონალურ მოძრაობაზე საუბრობთ, სისტემის გაუქმებაზე. აი რითი ხსნით მაგას, ბატონო შავა? რითი ხსნით მაგას, რომ აი თქვენ ამბობთ, რომ ამდენი ხმა აიღო მაგალითად ნაციონალურმა მოძრაობამ და ხალხი არ გამოიყვანესო? ალბათ თქვენი ახსნა გექნებათ. რითი ხსნით? ჩვენ აქციებს სუატარებთ, ეხლა აგერ წითელ ჟილეტიანთა მოძრაობა დაიწყეთ, იცით ალბათ, ხო? ჩვენ აქციებს უატარებ. საუბარია ინგა პოლიტიკურ დიდ გლობალურ აქციაზე, სადაც ყველა წამყვანი პოლიტიკური ძალა მიიღებს მონაწილეობას. ეხლა ერთ საიდუმლოსაც გაგიმხელთ ქართული პოლიტიკური წარერეალობის. აი ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია დავნიშნოთ ეს აქცია და დავუძახოთ ხალხს მოედანზე. ალბათ გარკვეული პარტიები შემოგვერთებენ, ეჭვარ მეპარება. გარკვეული პარტიები გაიქცევიან სოლოლაკში იმავე დღეს და ბიძინას ეტყვიან: ბიძინა ჯან, თუ არ გინდა რომ შალვა შეუერთდე, ფული გამოუშვი. ვინ არიან ეს პარტიები? ვინ? ისე ფულს გავაკეთებინებთ აი ამ ბანდას. ვინ არიან ეს პარტიები? ისინი, ვინც ინგა, ესენ ის არიან, ვინც იყვნენ შევარდნაძესთან, მერე იყვნენ მიშასთან, მერე იყვნენ პატარკაციშვილთან, მერე იყვნენ აბაშიძესთან, მერე იყვნენ ივანიშვილთან. აი მიჩეული ახლა რომ დაეჩვევა, თქვათ, კაციან ხალი ცოტა ისე სხვანაირ ცხოვრებას, მისი გადაჩვევა ძალიან ძნელია. იგივეა პოლიტიკაში. როგორც კი უზნობობის გზას დაადგები, მერე უკვე შემაკავებელი ფაქტორები ნაკლებია და ამიტომ უნდა მოვილაპარაკოთ, რომ მარტო ლეიბორისტული პარტია, ნაცმოძრაობა, ან სხვა პარტიები კი არ გავიდნენ, ეს იყოს საერთო პოლიტიკური კონსენსუსი ივანიშვილის ჩამოგდება დემოკრატიულად, მშვიდობიანად და მერე უკვე არჩევნები წინ იქნება, დემოკრატია წინ იქნება, პასუხისმგებლობის განსაზღვრა ყველასთვის, ვინც ჩაიდინა
ჩვენი ხალხისათვის ავი და მომავლის პარამეტრების მადლობა გამოკვეთაც და მე აქვე მინდა აღნიშნო შემდეგი რომ მე-12 საუკუნეში რუსთაველმა საოცარი რამ დაწერა ინგა აი რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ ამ გადაცემაში და რასაც კაცობრიობა საუბრობს რუსთაველმა 800 წლის წინ დაწერა ყოველთა სწორად წყალობას ვითა თოვსა მოაფენდეს ობოლ ქვისა ამდიდრებდეს და გლახაკს არამათხოვრებდეს ეს დაწერა შოთა რუსთაველმა აი ვეფხისტყაოსნის შემაჯამებელ სტრიქონად როდესაც ართანდილმა და ფრიდორმა მეფობა დაიწყეს და საგანგებოდ ქონდათ მოძებნილი ეს ტექსტი ეხლა თან კითხულობდი და საგანგებოდ ქონდათ თქო მომზადებული ეს ტექსტი თქო კითხულობდით არა ეს ტექსტი ვისაც ვეფხისტყაოსანი წაკითხული აქვს ყოველას მომზადებული აქვს სულში და გულში მაგრამ აი ამაშია საქმე რომ მე-12 საუკუნეში გლახაკი რო არ მათხოვრობდეს სიმდიდრე რო თოვლივი თანაბრად მოეფინებოდეს ადამიანებს ქართული სახელმწიფოს პრინციპი იყო თამარის პრინციპი იყო დავითის პრინციპი იყო და დღეს ივანიშვილმა ეს მადლობა ეს მიანგრია მონარქიაც კი მიანგრია აგერ ისეთი პროვოკაცია მოაწყობინა დააპირისპირა ორი მონარქიული ოჯახი ერთმანეთს რო ერთმანეთის სისხლის ანალიზი ეთხოვენ და კარგი ეხლა ბაგრატიონების დნმ-ზე ნუ გავისაუბრებთ ხო პარტიები დააპირისპირა და ელიტა დააპირისპირა ეს კაცი დაიბადა საქართველოს დამშვილად ეს კაცი უნდა გაუშვათ თავის ადგილზე კატროგაში ამის ადგილი ამის აი ხელფეხი უნდა შეუკრა და დამამშვიდებელი ჟილეტი ჩააცვა აი ეს არის გამოსავალი მადლობა მანამდე თქვენ ნოშები მოიმარაგეთ ბატონო შალვა სპაზმებმა იცის ხოლმე შემოტევა და კონდეთ მაინც მზად რა იცით რა ნოშპა რა მოიმარაგო ნოშპა არა მაგის დარდენ უკვე მე სპორტით ვარ დაკავებული სპორტით ვარ დაკავებული და ვიწევ შეჯიბრებაში ივანიშვილს მის მინისტრებს მის დეპუტატებს როცა უნდათ 100 მეტრია სპრინტში როცა უნდა შეჯიბრები მაგათ და ხავიქო ისე როგორც პოლიტიკაში დიდი მადლობა გემშვიდობები ჩავა ნათელაშვილი ლეიბორისტული პარტიის ლიდერი საუბრობდა პირდაპირ ეთერში